ჩვენი ერი უკვე თავისუფალია. ეს წარმავალია. მთავრობა რასაც აკეთებს, აუცილებლად შეწყდება, აუცილებლად წარმავალია და რატომ? იმიტომ რომ ერი უკვე განთავისუფლებულია. გონიერი თაობა მოდის და თავისუფალი თაობა მოდის. თქვენი სახით და სხვების სახით, რომლებიც იქ არიან და ნუ ჩემი თაობაც არის თქვენთან, მაგრამ ჩვენი წინა თაობები არ არის და ეხლა ხან ერთი ახალგაზრდა ამბობდა, რომ მოусმინე და მოხუცებიო, თითქოსო ისე გახდნენო, რომ რაღაცა უსარგებლო ადამიანებად გახდნენო ჩვენს ქვეყანაშიო და ეს მაწუხებსო და ეს რამ გამოიწვია, ეს არის ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ ჩვენი მოხუცები ფაქტიურად ზოგი კომუნისტია, ზოგი კომუნისტის შვილი ან ზოგი კომუნიზმშია გაზრდილი და პატიოსნება, ღირსება შერჩათ, მაგრამ აი თავისუფლებაში არ უცხოვრიათ. აი ეს ახალგაზრდები ეხლა თქვენ რო დაბერდებით, თქვენ რომ დაბერდებით, ყველა ახალგაზრდასთვის საჭირო იქნებით.